ეს ჩემი უნივერსიტეტია. ეს მე ვარ მეორე კურსზე. ჩვენ ჩვენი ფრენბურთის გუნდი ყავს. გუნდში მეც ვიყავ. ყველაზე დიდ დროს ბიბლიოთეკაში ვატარებდი. მე ყველაზე კარგად ვცდომდი თავს. დაბადების დღეზე კურსელებმა სიურპრიზი მომიწვეს. გემრიელი ტორტი იყო. სწავლით კარგად ვწავლობ. ყველანი კარგად ვწავლობ. ჩემს უნივერსიტეტში 20 თებერვალს ღია გარის დღეა. საქართველოს უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას 2010-2011 სასწავლო წლისთვის.